კიბერუსაფრთხოება, აისაფის სამშვიდობო მისია და ჩიკაგოს სამიტის შედეგები. Ამ თემების განსახილველად ბათუმში თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიებაში ეროვნული უსაფრთხოების სექტორის წარმომადგენლები, პარტნიორი ქვეყნებიდან მოწვეული სტუმრები, სამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წევრები მონაწილეობენ. უკვე ხვალ კონფერენციას ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ალექსანდრ ვერშბოუ შეუერთდება. Ამ კონფერენციის ამოცანა და მიზანი არის ის, რომ ჩიკაგოს სამიტის შემდეგ უკვე საქართველო უფრო აქტიური პარტნიორი გახდა ნატოსი, როგორც რეგიონალური, ისე და გლობალური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საკითხებში.